ბურთის ლეგენდა და ყველაზე ტიტულოვანი ქართველი ხელბურთელი ალექსანდრე ამპილოგოვი უკვე კარგა ხანია ცხოვრობს და საქმიანობს გერმანიაში, სადაც დაასრულა კიდეც თავისი საკლუბო კარიერა, ხოლო იქამდე თბილისის ბურევესტნიკისა და საბჭოთა კავშირის ნაკრების ლიდერი და საუკეთესო ბომბარდირი იყო. დღეს სწორედ მასზე მინდა გიამბოთ. Თბილისის ბურევესტნიკისა და საბჭოთა ნაკრების ხელბურთელს ალექსანდრე ამპილოგოს არც ტალანტი ჰქონია და არც ძალღორი. პირიქით, ბავშვობაში იმდენად გამხდარი და სუსტი იყო, რომ ექიმებმა დისტროფიის დიაგნოზი დაუსვეს. ფიზკულტურის გაკვეთილზე არ უშვებდნენ, ეშინოდათ რამე არ დაემართოსო. სკოლასაც თვეობით აცდნენ და არდადეგებზე მშობლებმა სოფელში გაუშვეს ბაბუასთან, ფიფიქრეს ეგებო მომჯამინდესო. მოხდა სასწაული რამდენიმე თვეში ისე აიყარაგანი, დედამაც ვეღარ იცნო. სიბაღლეში 28 სანტიმეტრი მოიმატა და 190 სანტიმეტრს მიაღწია ზონით კი 43 კილოგრამს იწონია. უნდა ძალიან სუსტი და ეს იყო დაახლოებით 70-იანი წლები იყო კიროვის პარკში რაღაც თბილისის პირველობა ტარდებოდა მოსავლეთა შორის და გამოიყვანეს ეს ბიჭი ძალიან მაღალი გამხდარი და ეთქობა ვერ მოუნახეს იმის ზომა რა შარვლის და შარვლი მოხქვემოს ქონდა შარვალი ნუ საცოდავი შესახედავი იყო და აბა ვინ წარმოიდგინა რომ ამ ოზარდისაგან რამე გამოვიდოდა რა თქმა უნდა არავინ ალექსანდრე ამპილოგოს კი იმდენი ნებისყობა აღმოაჩნდა რომ ის თბილისის ბურევესტნიკის ლიდერიც გახდა და საბჭოთა ნაკრებისაც ოლიმპიური ჩემპიონობაც მოიპოვა და მსოფლიოს ჩემპიონის ტიტულიც ქვეყნის მთავარ გუნდში 200 მეტი მატჩი ითამაშა და 580 ბურთი გაიტანა გერმანელები იუგოსლავიელები მაშინ იუგოსლავია იყო აღიარებდნენ როგორც საუკეთესო ხელბურთელს და დღესაც თუ ვინმეს ახსოვს ის დროინდელი ხელბურთი ამპილოგო ეს არის ერთ-ერთი აი უძლიერესი ყველა დროის ერთ-ერთი უძლიერესი ინსაიდი შორიდან დამტყველი რომ მას შეელო 10 მეტრიდან 11 მეტრიდან ისე გაეტანა ბურთი რომ არავის ამის ჭვი არ ეპარებოდა 1970 წელს ამპილოგოვი მოსავლეთა საკავშირო პირველობაზე გამგზავრა მართალია მთელ ტურნირზე სულ 4 წუთი ითამაშა მაგრამ ოქროს მედალი მასაც ერგო თავადაც ხვდებოდა რომ ეს უფრო ავანსი იყო ვიდრე დამსახურებული ჯილდო შემდეგ თბილისის ბურევესტნიკში მიიწვიეს ისევ სათადარიგო გამზე და სამი წელი პრაქტიკულად მხოლოდ ირიცხებოდა გუნჯი ამპილოგოვის აქილევსის ქუსლის სუსტი ფიზიკური მომზადება იყო ბურთის ხეირიანად ყორცნა არ შეეძლო გამორჩეული სპორტსმენი იყო მე მსგავსად როგორც ის ემზადებოდა როგორც თავის თავზე მუშაობდა როგორც სპორტსმენზე როგორც ფიზიკური მომზადების თვალსაზრისი ისე ინდივიდუალურ ტექნიკური რაც თავის მზადყოფნისთვის აითხებდე შტაბის ცდილება და ბაგს გამოყოფილი მისი შრომის უნარიანობა და მისი დამოკიდებულება თვითონ როგორც სანაკრებო შეკრებებზე წასვლამდე როგორ ინტენსიურად ვარჯიშობდა ესე თვითონ ბურევესტნიკის შემადგენლობისთვის თამაშებისთვის დადებაში იყო გამორჩეული სპორტსმენი მისი დებიუტი საბჭოთა ნაკრებში ავსტრიაში შედგა ოლიმპიური საგზურის მოსაპოვებლად გუნდს გამარჯვება სჭირდებოდა მაგრამ ხელბურთელებს თამაში არ წაუვიდათ გადამწყვეტ მომენტში მწვრთნელმა ანატოლი ეტუშენკომ მოედანზე ამპილოგოვი შეუშვა მანაც სამი ბურთი შეაგდო თამაში მოაბრუნა და მატჩიც მოიგეს მონრეალის 1976 წლის ოლიმპიადის სტარტზე კი საბჭოთა ნაკრებმა იაპონიის გუნდი დაამარცხა საშამ ხუთი ბურთი გაიტანა შემდეგ მას მიძრებს რაც მოუგეს ამპილოგოვმა სამი ბურთი შეაგდო მაგრამ მესამე მატჩი ოლიმპიურ ჩემპიონთან იუგოსლავიასთან წააგეს კომბინაციურ თამაში რომელიც უნდოდა რომ ეტუშენკოს ეთამაშა ნაკრებს არ ჯდებოდა იმიტომ რომ ლიდერი იყო თამაში მინიმუმ 15 ბურთი რო გაქონდა ბურევესტნიკში ეს იყო ჩვეულებრივი მომენტი და თუ 9 ბურთს გაიტანა და უკვე სულ შედეგად ითვლებოდა მე მახსოვს თვითონ ყვებოდა რომ ორივე მხარეს უამრავი კომბინაცია ჰქონდა და ბოლოს იმდენი შეკითხვა დაგვისაო რომ მე მკითხა რა ვქნაო და ავდექი უპასუხე მივედი ავიღე და დავარტყე და შევაგდეო რა მართლა ძალიან ძლიერი ტორსა ქონდა კარგი ნახტომი ქონდა არ წავდა ნახტომის გარეშეც ანუ შეუჩერებელი იყო თუმცა შანსი ეკნებოდა გოლი გაქონდა მოსკოვის 1980 წლის ოლიმპიური თამაშებისათვის საბჭოთა ნაკრები უკვე აშკარა ფავორიტად მოიაზრებოდა ხოლო ამპილოგოვი გუნდის ლიდერი იყო მან მართლაც ფრთხილმოლეთ თამაშა და ყველაზე მეტი 29 ბურთით შეაგდო თუმცა მწვრთნელთან ძველებურად ცუდი ურთიერთობა ჰქონდა და ხშირად უწევდა სათადარიგოს გამზეჯდომა ფინალში გედეის ნაკრებთან ეტუშენკომ არასწორი ტაქტიკა აერჩია და გერმანელებთან წააგეს და დამთავრდა პრე და დაინიშნა დამატებითი 5-წუთიანი ტაიმი ერთი წუთი არ გამოიყვანა და არ ამეშა ამპილოგო არა და ძალიან მაგარ ფორმაში იყო ხოლმე 2 მეტრა და 4 სანტიმეტრი სიმაღლის
Ragazzi, Helmut Satis, Kala Bucia, Ragaz, Helmut Sartot, Ishuatova, Klesset, Kirnen, Magaltat, Misguzeta, Machuda, Machanishovi, Orimetra, Hut Santimetra, Ambelogotan, Ahmosfermido. Where am the name at Hulitz, Eliga, with the Machem, the Gras Alexandria, Ambeloguma, Helmut Stamastavidan, but the Ojakan, Tasat, Hogot, Germania, Shigada, with the Tunsamis, Gavsidonis, Motamashe, Transkur, and Sarah Polia.